ნაციონალური არხები ბერა ივანიშვილს სარეკლა მოეთერის ყიდვაზე უარსეუბნებიან ტურნეს ორგანიზატორის თათია. ხელაიას რანცხადებით ბერას წარმომადრენლებმა რუსთავიორ საზოგადოებრივ მაუწყებელს და იმედ სარეკლამო დროის შესყიდვის მიზნით მიმართეს, თუმცა მათ დაუსაბუთებელი უარი განაცხადეს. სარეკლამო დაკვეთის მიღებაზე ასევე უარი განაცხადეს სხვადასხვა კერძო სარეკლამო კომპანიებმაც. თათია ხელაია აღნიშნულ უარს პოლიტიკურ მოტივს უკავშირებს და განმარტავს, რომ ბერას კონცერტები სხვადასხვა ქალაქებში კვლავ გაგრძელდება. თქვენ იცით, რომ ნებისმიერი ტურნე საჭიროებს შესაბამის საინფორმაციო და სარეკლამო კამპანიის წარმოებას. ჩვენ სარეკლამო დროის ყიდვის თხოვნით მიმართეთ ნაციონალურ ტელემაუწყებლებს, რუსთავიორს, იმედს და საზოგადოებრივ მაუწყებელს. საინტერესოა საზოგადოებრივი მაუწყებლის პოზიცია, რომელიც თითოეული ჩვენთაგანის მიერ გადახდილი ფულით ფინანსდება და მათი პასუხიც ასევე ანალოგიური უარგუმენტო უარი იყო სარეკლამო დროის ყიდვაზე.